თან სულ ნამდვილად თვითონ უკრამს, აი. ცოცხლად, ჰა, თანაც ძალიან ეკანომნად, აი. <coughs> აქეთ ხელში გიტარა უჭირავს, იქით ხელში სულ ორი თითით, კაცო. რგდ რგდ. მალადეც, კაცო, აი ეს იცხოვრებს, აი. გიტარაც შეენახება, დანარჩენი თითებიც რა, მალადეც. აბა ჩემი შვილი, კაცო, აი. ჩემი სირგო, სუში. 10 თითით, აი ესე, აი ესე, აი ესე, ფორტეპიანინოზე, აი. ამაც მღერის, მითხარი, კიდე მითხარი, ო და გევნები შვილო, ეს ფორტეპიანინოა, კაცო. კულტურნად ერთი თითი უნდა ვა. ა რაც იცინი, კაცო, სირგო ჰქვიან, რა ვქნათ ეხლა რა, რა. მე სხვა რამე მინდოდა დემერქმია რამე, არ გამიშვე ეს. ეხლა ჰქვიან სირგო, ეგრეც მიდის მაგას თავის ცხოვრება. აი ამას წინებზე, კაცო, აი ამ ადგილას, აი სადაც მე ვდგევარ, აი. აი აქა. სუში კაცი ვნახე, იდგა აი აქა, მღეროდა. შუა სიმღერაში ამოიღო ის რო რა ქვია მაგას, ფუ ჯანაბა ესა. ხო, ავტომობილური ტელეფონი? ეგ მაგის სიმღერა თავისთვის ნელა-ნელა მიდის და ამან დაიწყო გვერდზე ლაპარაკი. გავარით მღერი ვარ, არა მცალიან მორჩები თვითონ დაგირეკამ, აი. ჩაიდო ჯიბეში გააგრძელა ტყილ უბრალოდ პირის გაღება. აი ეს არის, ჰა. არა და ადრე კაცო, როგორ სიმღერები იყო სუში რა, სულ თვითონ ამღეროდნენ რამე, აი ეს იყო ის რო ჰარა მრავალ ჟამიელი იყო, ხო, ისა ბებერი კაცი ვარ, ნუ მამკლან იყო, ისა კიდე ის რო რა ქვია, პადრუჩკით ჩამაიყვანეს, ეს თმებიანი ქალზე რო არის რა, ისა ჩიტებზე როა, ჩიტებზე ისა რა ქვიან მაგასა, ესა კარგი გემრიელი სიმღერა იყო, ჰა, ჰა, ესა შაშვი ქაბაბი. არა, ქაბაბი კი არა. ხო, საშვი ხოხობი, არა, არა, ესა საშვი კოკობი, აი ესა ძალიან კარგი კაცო, აი ძალიან კარგი სიმღერა რამეები იყო და სულ გული უნდა კაცო, აი ჯიგარი უნდა სულ ყველაფერს რა. <coughs> თავი უნდა ჯანა, თავი. აი ქალაქი რო ქალაქია, ხო? მაგასაც თავი კაცი სჭირდება. ესია, ჰა. ადრე ეგრე ერქვა, გარადსკოი გალავა, ჰა. ეხლა ქვიან ქალაქის მაშო. ესა მაშო კი არა, ესა მარო, არა, ესა მერი. ქალაქის მერი. აბა მერი და გალავა ერთია ესა, ჰა? აი ამის წინ რო იყო ისა, ეს პატარა, ვაი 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 ჰა? ჰა? ეს რა იყო კაცო, ეს რა იყო კაცო, რა. ძალიან პატარა რამე იყო, მაგრამ მოვიდა სულ ქართლის დედა გვიტირა რა. ეხლა სტრასბურგშია, სტრასბურგის დედას ტირობს იქა. კარგია სუში, კარგია რო ესა. ამერიკაში რამე არ გაუშვეს ეგა თორე. იქ რო დაინახავდა ის ამერიკის დედა როს დგას კაცო. იტყოდა ეგ დედი თქვენის ხელში როა, ეგ ჩირაღდანი კი არ არის. არა, პრაშჩაი მერე გრანტები, გრინ-ქარტები, ემიგრანტები, სულ, აი. აი. აი, გიждები სუში, გიждები ის მაინც როგორაც თქვა რომ ეგ ქართლის დედას გავარით ხელებში რო ხმალი აქვს, სულ მეჭინია გავარით რამე არ მამაჭრას, აი. რათა შვილო, რად გეშინიან კაცო რა? ეს ქართლის დედა ივა კუზანოვი ხო არ არის? კუზანოვი რამე ძალიან საშიში ვინმეა, აი ეს არის რა. მაგარ სეკვესტრებს აკეთებს ეგ. თუ შენ მაგასთან რო შადის კაცი, წკლუმ გამოდის ქალი. ეხლა საცხანი მაგ კაცის ცოლი, ჰა? მაგებზე ეხლა სერიალები გადაუღიათ ეგ სასოწარკვეთილი დასახლისები და. ასო წარკვეთილი მამასახლისები, აი. კაცო რა. შენი ნაყიდი ბილეთია შვილო, სულ მარტო შენ უნდა იჯდე, გავარი ხო. მერე ეს გოგოები, სუში, გოგოები ვგიჟდები გეუნები რა, რა. ქუჩაში დადიან როგორც პლაჟზე, აი. ვერ გაიგებ, აი ვერ გაიგებ რა, რო ეს ჯერ არ ჩაუცვია თუ უშე გახდილია ეგ. მოდის კაცო, მოდის და ეს ჭიპი რამე გამოუყვია აქა და ზედ სულ ის როა, რა ქვიან მაგასა, რა ქვიან ეს საყურეები ჩამოუკიდნია. რა, მეუბნები შვილო დაფიქრდი. ჰქვიან საყურეს, значит ყურზე უნდა იყოს კაცო რა, რა ჭიპზე რა უნდა მაგასა, რა. საჭიპე ხო არ არის ესა. ხო. ადრე კაცო, ადრე ქალს რო კოჭი რამე უჩანდა, უშე ძალიან სირცხვილი იყო კაცო. ეხლა კოჭი კი არა, პირდაპირ სულ კუჭი უჩანთ აქ რა. მე გეუნები, ამათ ჩექმები აცვიათ, აი, გეუნე, ვაი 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 ვაი. შვილო რაც დასამალავია, მოდი ეგ დავმალოთ კაცო, ეს ჩექმები რაც გინდა შუა ზაფხულში კაცო, ვა. აი ეს არის, აი ესა, ხო და ეხლა ჩემი სირგო კაცო, ეს ჩემი შვილი რა. ეგეთ საყურებიან ცოლს რამე მაიყვანდა? არა, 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 არა. ადგა წავიდა გერმანიაში იქა. აქ სამსახური რამე ვერ ანახა და იქ მოხუცულის ეხლა რა. აფსუსია კაცო, გერმანული რამე არ იცის, მაგრამ ნიჩიო, ნიჩიო რა, ეხლა გაშო კი წაიღე მაიტანეს, მაიდა მაინც გერმანული არ უნდა რა. ნიჩიო, გაიგებს კაცო, გაიგებს ეხლა. ვაჟკაცია რამე, ჰამდანი უნდა იყოს კაცი, აბა რა ხქნას, აბა, ჰა? აი ხედავ ჩვენ ეს ამტანებს კაცო ტელევიზორში რა მოთელა ფულს აძლევენ, ზუში რა მოთელა ფულს, რაში, აი გეუნები. ეუნებიან, ეგ ჩაკეტილ ოთახში იქნები 2-3 თვე, ჰა? შენთან არავინ არ მოვა, შენ ვერსა ვერ წახვალ. ეგ საჭმელ სასმელი პაჩტი არ გექნება რა, აი გამეხარდა, გემეხარდა რომ მეთქი თუ ნაღდი მოვიგებ რა, ჰა. ამდენი წელიწადია თუ ესე ვცხოვრობ კაცო, 2-3 თვეს გაძლებას რა უნდა რა, რა. არ შამიშვეს, აი. გავარით ბებერი ხარ, ეს არის რა. ეხლა ამათთან ხო იცი 27-ის ზეით ვინც არის, სულ ყველა ბებერია რა. ოღონდ კაცო, ნაღდი ვაჟკაციანი ხალხი რა, ის სულ ამტანი და რამე კი არა, ცოტა გამტანიც უნდა იყოს კაცო, გამტანიც, გამტანიც, ვაი. კაცი უნდა კაცი იყოს, ჰამატანიც და გამატანიც, თავის თვინაც, სხვების თვინაც, სიხარულის მამატანი. ზოგი მარტო მის თვინ არის, სხვის თვინ არაია. ეს რა ხათაია, ხათა ბალაია, აი დარდ ბალაია. არჩევამდე ყველა ამბობთ თქვენი კაცი ვიქნები, დღე და ღამეს გავასწორებ ხალხო თქვენზე ფიქრები. აირჩემ და მის თვინ არის, ჩვენ თვინ არაია. ეს რა ხათაია, ხათა ბალაია, აი დარდ ბალაია. ზოგი დადის მერსედესით, ზოგი ჩორნი ბუმერი, პოლნი ნავაროტებით და ზედ მთავრობის ნუმერი. მის მეზობელს ავტობუსის ფულიც არაია. ეს რა ხათაია, ხათა ბალაია, დარდ ბალაია. ჩვენი დილაც გათენდება, მოვა კარგი ცხოვრება, თუ სულ ყველას ერთი რამე კარგა გვემახსოვრება. ერთმანეთის სიყვარული დიდი ძალაია, სიძულვილი კი ხათა ბალაია. ვაი ვაი, ღმერთმა ყველას ლხინი მოგცეთ, კირი არაია, აღარც ხათაია, ხათა ბალაია, არც დარდ ბალაია, დარდ ბალაია. ჯან, აი ესეა ეს.